USAID-ის პროგრამით ბუნებრივი რესურსების ინტეგრირებული მართვა საქართველოს წყალშემკრებ აუზებში ჩატარდა ქალაქ ზუგდიდში ორდღიანი ტრენინგი სათემო ორგანიზაციებისა და თემების განვითარება. ტრენინგი დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა. წყალშემკრები აუზების მართვის პროგრამის ფარგლებში 15 თემი იქნა შერჩეული სენაკისა და ხობის მუნიციპალიტეტებიდან პროგრამასთან სათანამშრომლოდ. შერჩეული 15 თემის 45-მა წარმომადგენელმა გაიარა ტრენინგი სპეციალურად მომზადებული პროგრამით სამოქალაქო განათლებისა და თვითმართველობის მართლობის სფეროს დამოუკიდებელი ტრენერი ექსპერტების მიერ. Ეს იყო ტრენინგი სათემო ორგანიზაციების, რომელიც დავაფუძნეთ სენაკისა და ხობის მუნიციპალიტეტებში. ჩვენ გვყავს აქ შერჩეული სამიზნე თემები, 14 თემი, 15 თემი და იყო აი ამ თემების, ასე ვთქვათ, ძირითადი ჯგუფის გაძლიერების სემინარი, ტრენინგი. Programul moițe da iset sa kithebs rogoricea adglobrivi ekonomikuri ganvitareba, temis resursebi da konkretuli upiratesoba, samitsarmeo unarebi socialuri metsarmeoba, partnioroba, strategiuli dagegma, temis marketingi. Treningebit tavad temis aromadgenebi kmaqopilebi arian da momolshi aktiv chartulobas gekmaven. Zalyan mitsilovani bevri ram opsa. Vasavlat usobelji rogor tavi manob sak. Rogor galaketo, rogor mevazio, dasachvalebi. Da, dakhmalebi. Ești martor, rogor mi martor, rogor la machetă. Dar e mai dat sau da, rogor mi martor, am ieșit cu tine, cu asta, cu asta, cu asta, cu asta, Alșumkrebi auzebis martvis 4-წლიანი პროგრამა ხორციელდება Glousis კონსორციუმის მიერ, რომლის წევრებიც გახლავთ KIA საერთაშორისო და რომელიც კურირებს პროგრამაში თემებისა და სათემო საინიციატივო ჯგუფების განვითარების კომპონენტებს. ტრენინგის ყველა მონაწილეს შეხვედრის დასასრულს საზეიმოდ სერტიფიკატი გადაეცათ.